მე და ბატონმა რატი დოლიძემ. ხედავთ ხალხო, რას მოვესწარით? გადავწყვიტეთ, რომ ახლომახლო ტყე და მდინარე მოვიაროთ და შევისწავლოთ. რატი მიაგნო ანკესები ცოტა ხმამაღალი ნათქვამია რაღაცეებს. და 1 საათი ჩალი ჯობდა, რომ ერთი 5 ანკესიდან რაღაცა აეწყო. და გინდა თუ არაო, წამოდიო ეხა მიმართრევს მდინარეზე. დიდი არაფრის იმედი არა მაქვს ამ ანკესების გადამკიდეო, მაგრამ მაინც წავიდეთო. ესე იგი, მოგვივიდა ინფორმაცია, რომ ყავს ქარიყვაპია, რა თქმა უნდა, ახლა აქაურობას ქარიყვაპია და ქორჭილა ყავს. საზანიო ძალიან ცოტა არისო, საზნის იმედი ფაქტიურად არ გვაქვს არც მე, არც გიორგის და არც მეორე გიორგის, ნუ თქვათ ის გოგას. მაგრამ რაღაცნაირად იმედი მაქვს, რომ რაღაცები ვიჩალიჩე. მართლა რა იჩალიჩე. როგორი საბეჭდილება რჩებოდა, იცი, ლაბორატორიაში რომ შედიხარ რაღაც ძველ პროფილაქტიკაში და ყველაფერი თავზე რო გაყრია. ეს ანკესები, დაწყვეტილი ლესკები, რაღაცები და რაღაცა ააწყო მაინც, მინდა იჯათოგრა.